Salome Zurabishvilis მეორე ვადით პრეზიდენტობის სურვილი აქვს და როგორც ჩანს ოპოზიციის ნაწილი მზადაა მას ამ სურვილის ასრულებაში დაეხმაროს. ასეთ სცენარს კატეგორიულად გამორიცხავს ბიძინა ივანიშვილის გუნდი, რომლისთვისაც ადრე ზურაბიშვილი პრინციპული არჩევანი იყო, დღეს კი მის წინააღმდეგ შავ კამპანიას აგორებს. თუმცა ეს პრეზიდენტს არაშინებს, რადგან როგორც ვარაუდობს, ოცნებას პარლამენტში გადამწყვეტი ხმა ვერ ექნება და შესაბამისად 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ახალ რეალობაში აღმოჩნდებით. გიორგი კიკაბიძე დეტალებით გვიერთდება. მოქმედი პრეზიდენტის მეორე ვადით პრეზიდენტობა პირდაპირ დაკავშირებულია მოახლოებულ არჩევნებთან და ოპოზიციის გამარჯვებასთან. საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ზურაბიშვილი პრეზიდენტი კიდევ ერთი თვე იქნება, თუმცა იმისათვის, რომ ქართული ქარტია სისრულეში მოვიდეს, მას მანდატი სჭირდება, რადგან ამავე ქარტის მიხედვით სწორედ პრეზიდენტთან კონსულტაციების შედეგად უნდა დაკომპლექტდეს ერთწლიანი მთავრობა, რომელიც საქართველოს ევროკავშირთან დაახლოებს. ზურაბიშვილის სურვილი წარმოუდგენლად მიაჩნიათ ქართულ ოცნებაში, თუმცა ოპოზიციის უმრავლესობა საკუთარ დადებით პოზიციას ზურაბიშვილის მიმართ ღია დაფიქსირებს. იქნება თუ არა პირდაპირი წესით არჩეული ბოლო პრეზიდენტი ამომრჩეველთა კოლეგიის პირველი რჩეული. სალომე ზურაბიშვილს მეორე ვადით პრეზიდენტობა უნდა, თუმცა ამისნის მისაღწევად პროდასალური ოპოზიციური პარტიების გამარჯვებაა საჭირო. სახელმწიფოს მომდევნო მეთაურს კონსტიტუციის თანახმად 300 ხმოსანი ირჩევს, რომელიც პარლამენტისა და საკრებულოების წევრებით დაკომპლექტდება. მიუხედავად იმისა, რომ ოლიგარქის ოპონენტებს ჯერ საპარლამენტო არჩევნები აქვთ მოსაგები, პოლიტიკოსების ნაწილი მიიჩნევს, რომ საკითხზე დისკუსიის გახსნა აუცილებელია. ირიბად ამ ქარტის მიხედვით ის მოიაზრება პრეზიდენტობის კანდიდატად. ძალიან კარგია, რომ მან ეს თქვა. მე ამას მოუწოდებდი მანამდეც, რომ მას დაეწყო საპრეზიდენტო კამპანია. გახარიას პარტია ერთ-ერთია მათ შორის, ვინც ზურაბიშვილს ღიად უცხადებს მხარდაჭერას. ეს სიმფონზე, როდესაც პარტია საქართველოსთვის ქართულ ქარტიას ხელს არაწერს. ხარს ვჭერთ თალბოტონ სალომეს, მათ შორის აი მეორე ვადით პრეზიდენტობაზე. ჩვენთვის დღეს არის ორი მთავარი ამოცანა. ერთი არის, რომ არჩევნებზე უნდა დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების ხმები და მეორე არის ის, რომ პროცესი, ევროინტეგრაციის პროცესი, რომელიც გაჩერებულია, ქვეყანა უნდა დაუბრუნოთ ევროინტეგრაციას. ორივე აი ამ პროცესში ქალბატონ პრეზიდენტის როლი არის მნიშვნელოვანი. ამიტომ, რა თქმა უნდა, მივესალმებით და მხარს უჭერთ. ზურაბიშვილის მეორე ვადით გაპრეზიდენტებას ის პოლიტიკური გაერთიანებებიც მიესალმებიან, რომლებიც წლების წინ მისი მთავარი ოპონენტები იყვნენ. კოალიციები ძლიერი საქართველოს და ცვლილებისთვის მიიჩნევენ, რომ ახლა მთავარი მიზანი ქვეყნის პროდასალურ ელსაბზე დაბრუნება. ამ მისიაში კი ზურაბიშვილს დიდი წვლილი შეტანა შეუძლია. მე ძალიან დადებითად ვარ პირადად განწყობილი ამ გადაწყვეტილების მიმართ. ფიქრობ, მისი როლი სასარგებლოა და აუცილებელია, განსაკუთრებით ამ რთულ პერიოდში. სალომე ზურაბიშვილი არის ერთადერთ თავისუფალი ინსტიტუცია საქართველოში, რომელიც საქართველოს დემოკრატიულ გზას იცავს და იბრძვის საქართველოს ევროპული იდენტობის გადასარჩენად, საქართველოს ევროპული გზის გადასარჩენად. შესაბამისად, კოალიცია ცვლებისთვის მას უჭერს მხარს. ზურაბიშვილის როლს ქვეყნის ევროპული მომავლის საკითხში დადებითად აფასებენ ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობაში, თუმცა მიიჩნევენ, რომ საპრეზიდენტო კანდიდატზე მსჯელობა ნაადრევია, რადგან მთავარი პრიორიტეტი ახლა ამომრჩეველთა ხმების დაცვა უნდა იყოს, რის შემდეგაც ოპოზიცია გამარჯვებას გაიფორმებს. ოცნებას არ უნდა მივცეთ საშუალება წინა საარჩევნო პერიოდში, რომ მოემზადოს გაყალბებისთვის და თვითონ არჩევნების დღეს გადაწეროს ოქმები და გააყალბოს არჩევნები. ამისათვის ყველა პარტია, მათ შორის თვითონ პრეზიდენტი, მისი ადმინისტრაცია, ის ადამიანები, ვინც მის გვერდში არიან და მუშაობენ, ყველამ უნდა იმუშაოს იმისათვის, რომ ჩვენს მოქალაქეებს მოუწოდოთ გადაამოწმონ თავიანთი საცხოვრებელი მისამართები. ეხლა უნდა გქონდეს ჩვენ გაჩაღებული კამპანია, იმასთან დაკავშირებით კი არა, არჩევნებს რომ ვიგებთ, ვინ გახდება პრეზიდენტი და ვის დაუჭერს ოპოზიციამ ხარს. არამედ როგორ არ გავამარჯვებინოთ, არ გავაყალბებინოთ ოცნებას ეს არჩევნები. რადიკალური პოზიცია აქვს იაგო ხვიჩიას პარტიას. გირჩის აზრით, თუ ოლიგარქის საქმეს დაშჭირდა, ზურაბიშვილი ივანიშვილის ინტერესებს გაატარებს. სალომე ზურაბიშვილი არის ქართული ოცნების წარმომადგენელი. აკეთებს ქართული ოცნების საქმეს და არასდროს არ გაუკეთებია ბიძინა ივანიშვილის საწინააღმდეგო ნაბიჯი. ოპოზიციის მხრიდან სალომე ზურაბიშვილის მოლაპარაკებლად დანიშნვა დასავლეთთან, ჩემი აზრით, არაფერში არ წერია. მართველმა გუნდმა შანსი ხელიდან ამჯერადაც არ გაუშვა და მას მხარდაჭერა დაამატლა. ოლიგარქის გუნდის წევრები, რომლებიც ზურაბიშვილის ანტისახელმწიფოებრივ გზანველებს საპრეზიდენტო არჩევნების კამპანიის დროს არ იმიჯნებოდნენ, დღეს ამავე განცხადებებს მისი დისკრედიტაციისთვის იყენებენ. ოცნების გენერალური მდივნის გაღიზიანება პრეზიდენტის იმ განცხადებამ გამოიწვია, სადაც ზურაბიშვილი ამბობს, რომ მართველი პარტია არჩევნებზე 25% აიღებს.
სალომ ზურაბიშვილი რა ის გამოკითხვა უნდა და ხუთი კაცი არ უჭერდა მხარ. ჩვენი მხარდამჭერები იყვნენ მის ძინავდეგ რომ პრეზიდენტი გამხდარიყო. რა იცი სალომ ზურაბიშვილი საერთოდ მოწყვეტილი არ რეალობა სამ ქვეყანაზე არ არის. რა იცი. ჩვენ დაუჭერეთ მხარი სალომ ზურაბიშვილს როგორც არაპარტიულ კანდიდატს. მაშინ გავიხსენოთ განცხადებები რა განცხადებებს აკეთებდა ეკალი, ხო? ომი საქართველოს დაიწყო და ასე შემდეგ ხო გახსოვთ ეს მძიმე განცხადებები. ეს არის ხო ქვეყნის წინააღმდეგ გაკეთებული განცხადებები მის მხრიდან. ზურაბიშვილი ფიგაროსთან ინტერვიუში აცხადებს, რომ ქვეყნის მომავალი სტაბილურობა 26 ოქტომბერს პროდასალური ოპოზიციის გამარჯვებაზე გადის. მან ბიძინა ივანიშვილზეც ილაპარაკა და თქვა, რომ ოლიგარქის ურთიერთობები მოსკოვთან ყველაზე გაუმჭვირვალეა.